ეხლა მე თქვენ აგიხსნით როგორ გავაკეთე მარკეტზე 710 დოლარი, ეს არის execution-ის proof-ი და ასევე ვისაც დეტალური execution-ის ნახვა გინდათ და ტრეიდის გახსნის, შეგიძლიათ Wealthia-ის არხზე შეხვიდეთ და ვიდეო დავდე live execution-ის. და ეხლა მე აგიხსნით როგორ მოვიგე 710 დოლარი. ძალიან მარტივად, ძალიან მარტივი მიდგომით და ყველაფერი ანალიზის და execution-ის მარტივი იყო. შეიძლება აგრესიული entry მქონდა, მაგრამ მაგას აგიხსნით რატო და რისთვის. მოკლედ, მარკეტზე შემოვდივარ, ვუყურებ ჯერ ერთ საათიანს გავხედე და ვხედავ რომ მარკეტი პრემიუმშია და აი ამ ფერვალგებს ვათარგეტებდი ერთ საათიანზე. 15 წუთიანზე რო გადავდივარ, ვხედავ რომ აი აქ გვაქვს equal low-ები და გვაქვს აქ low resistance liquidity. გვქონდა მარკეტზე displacement-ი, დავადისრესპექტეთ bullish PD array და გავაკეთეთ bearish fair value gap-ი, ხო? შემდეგ უკვე რაც მე გავაკეთე, იყო რომ ერთ წუთიანზე მარკეტს რო retracement-ი ქონდა ამ range-ის პრემიუმში და პრემიუმში იყო აი ეს მარცხნივ თუ კარგად დააკვირდებით. მარცხნივ იყო აი ეს fair value gap-ი, აი ეს fair value gap-ი, სადაც როგორც კი შეეხო, მან შორტში შევედი, სტოპი მქონდა ამ ორდერ ბლოკის შუაში, აი აქ მინდა თავიდან სტოპი სადღაც, ცოტას ვრისკავდი, მერე რო აქედან ფასი ჩამოვარდა ქვემოთ, აქ კიდე დავამატე, სტოპ ლოსი კიდე უფრო დაბლა ჩამოვწიე, ანუ რისკი იგივე მქონდა, მაგრამ რევარდი ანუ უფრო მეც ვიგებდი და უკვე დანარჩენი take profit-ები და ასე შემდეგ, ყველაფერი, რავი, ვიდეოში არის, შეგიძლიათ თქვენ შეხვიდეთ და ნახოთ. ეს იყო პროფესიონალური ტრეიდის გახსნის დემონსტრაცია, სადაც დავიჭირე მარკეტი top tick-ზე. Entry მქონდა იმენა ტოპზე, აი.